გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს გავხსნით ლაბუბუს და ძალიან ბედნიერი ვარ ლაბუბუს ვხსნი. ეხლა ვნახოთ თუ როგორი ლაბუბუები შეიძლება ამოვიდეს, შეიძლება ესეთი, ესეთი და ესეთი. ეს რადგან შავად არის. არ გიგონთ თუ შავი ლაბუბუ ამოვა. კოკა-კოლა არის და ზევით ლაბუბუს თავი ექნება, მაგრამ მე არ მინდა კოკა-კოლა იჭერს და რატომ? მაგიტომ რომ კოკა-კოლა მძულს და არ არის კარგი ორგანიზმისთვის და ამიტომაც არ მინდა კოკა-კოლა ეჭიროს ჩემს ლაბუბუს და მოდი გავხსნათ. თქვენ კი იქამდე ლაბუბუს ხათრით გეხვეწებით, გამომიწერეთ. ვისაც ლაბუბუ უყვარს, იმან გამომიწეროს. ვისაც არ უყვარს, იმანაც გამომიწეროს. ვისაც ლაბუბუ გიყვართ, გამომიწერეთ. ლაბუბუს ხათრით გთხოვთ. გავხსნათ ეხლა. შვიდი, რვა. მე თვალს დავფიჭავ. აუ, რა ლამაზია! მე ზუსტად ეგეთია, როგორიც მინდოდა. ვაი. აუ, ძალიან მომწონს, აუ, ძალიან ლამაზია. ძალიან კარგია. აუ, არ მჯერა, აუ, ძალიან მაგარი, აუ, ძალიან ლამაზია. ძალიან კარგია, ძალიან მომწონს, ძალიან გამხარ. აი ამ ლამაზი და უსაყვარლესი ლაბუბუს ხათრით თხოვთ გამომიწერეთ. ნახვამდის კარგად. აი ამ ლაბუბუს, აი უსაყვარლესი ლაბუბუს ხათრით რომ გამომიწეროთ რა. კარგად, ნახვამდის.